ნაწლავების ხაობის დონეზე წმენდით დაკავება, ნუ ამაზე უკეთესი არაფერი შეიძლება გაუკეთო საკუთარ ჯანმრთელობას. იმიტომ რომ გასაგებია, რომ ეს ძალიან კარგად აისახება თუნდაც ჩვენ სახის კანზე გადაგვიწყრიალდება კარგი ძილი, კარგი ნერვები, მაგრამ აი ელემენტარულად ავიღოთ, ხო, წყალი საიდან უნდა შეიწოვოს ჩვენმა ორგანიზმმა, ხო, ნაწლავებიდან და თუ იქ არ იწმენდა, ჩათვალეთ, რომ უნეტაზიდან სვავთ წყალს. ყველაფერი ჩვენმა ორგანიზმმა რაც არ უნდა განსაკუთრებულად და სრულფასოვნად იკვებებოდეთ, საიდან უნდა შეიწოვოს? ნაწლავებიდან და თუ იქ სიბინძურეა, რანაირად. ნუ ელემენტარულად ძალიან ბევრი ადამიანი რო გეტყვის, რომ იცი რა დაბალი იმუნიტეტი მაქვს, აი რითი გავიძლიერო. ჩვენი იმუნიტეტი ჯარის საზღვრებზე ეს არის სასარგებლო ფლორა, რომელიც ძირითადად მათ შორის გვაქვს ნაწლავებში. მაგრამ თუ იქ სიბინძურეა, ამ ფლორის გამრავლებაზე არავის უზრუნია, რომელი იმუნიტეტზე გაქვთ საერთოდ პრეტენზია. ამიტომ ნაწლავების წმენდა ეს მარტო სილამაზე არ არის, ეს არის 12-ვე სისტემის სიჯანსაღე.